ედუარდ შევარდნაძის განსაკუთრებულ დამსახურებაზე საბჭოთა კავშირის დაშლის ხელშესაწყობად და მის როლზე საქართველოს მშვიდობიან სახელმწიფოდ ჩამოყალიბებისათვის გაწეულ ძალისხმევაში კომენტარს აკეთებს ამერიკის საგარეო პოლიტიკის საბჭოს ცნობილი მკვლევარი სტივენ ბლენკი. ამ პიროვნების ყველაზე დიდი დამსახურება საბჭოთა კავშირის მშვიდობიანი გზით დაშლის დაჩქარებაში მისი უდიდესი როლია. ის ეტაპი, როცა შევარდნაძე მიხეილ გარბაჩოვის რეფორმების ერთგული იყო. შემდეგ კი მოახერხა ავტორიტარულ ელემენტებთან და პირადად გარბაჩოვთან თანაბარი ბრძოლის წარმოება და ხმამაღლა განცხადება, რომ იმპერიის დეზინტეგრაციის გზაზე ძალით არაფერ შეინარჩუნებდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მე პირადად ის საქართველოს მამად მიმაჩნია. 1990-იან წლებში მან უკონტროლო გასამხედროებული დაჯგუფებების თარეშს ბოლო მოუღო. ეკონომიკური პროცესების მხოლოდ ამის შემდეგ მოწესრიგდა. და მიუხედავად იმისა, რომ მან ბოლომდე ვერ მოახერხა წარმატებული ქვეყნის შექმნა, ეჯგარეშია მისი დამსახურება საქართველოს განვითარების გზაზე. ედუარდ შევარდნაძის უდიდესი წვლილი კი იმაშია, რომ მან მშვიდობიანი სამოქალაქო სახელმწიფოს ფუნდამენტი შექმნა. 2003 წლის შემდეგ, რისი მიღწევაც მოხერხდა, მისი დამსახურების გარეშე უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა. სხვა სიტყვებით რომ გითხრათ, მან შეძლო, რომ საქართველომ მის გარეშე მოახერხა ფუნქციონირება. ედუარდ შევარდნაძის ხელმძღვანელობის არაორდინალურ თვისებებზე საუბრობს რუსეთსა და ამერიკაში სახელმოხვეჭილი ჟურნალისტი, რადიო თავისუფლების ყოფილი დირექტორი ენდერს ვიმბუში, რომელსაც უშუალო შეხება არაერთხელ მოუხდა პრეზიდენტ შევარდნაძესთან. President Shevardnadze came out of a very tough system. მას ძალიან რთულ სისტემაში მოუხდა ფუნქციონირება. იყო საჭიროება და მოლოდინი, რომ ის ზედმიწევნით ერთგული საბჭოთა ლიდერი იქნებოდა, თუმცა მას არასდროს დაუკარგავს ქართველობა. ის ძალიან თბილი, იუმორით აღსავსე ადამიანი იყო. ჰქონდა გამჭოლი მზერ და დაკვირვების უნარი. ამასთან უზადო მსმენელი იყო. არასდროს მინახავს პოლიტიკოსი, რომელიც ასეთ ღრმა კითხვებს გისვამს. მან მემთხოვა 1992 წელს აფხაზეთში ჩავსულიყავი. შემესწავლა მდგომარეობა და გამეგო, რამდენად რეალური იყო აფხაზი ლიდერების მხრიდან დიალოგისთვის მზაობა. მაშინ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ჯგუფთან მიმყოფებოდი და სოხუმსა და გუდაუთას შორის ვახორციელებდით გადაფრენებს. ასევე ვაკვირდებოდით სიტუაციას. საბოლოო ანგარიში საკმაოდ მძიმე გამოგვივიდა, თუმცა შევარდნაძემ ბოლომდე მოგვისმინა. საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში პრეზიდენტ შევარდნაძის მიერ დასავლური ღირებულებების პატივის თემაზე საუბრობს. არჩილ გეგეშიძე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში საგარეო პოლიტიკის მრჩევლად მსახურობდა. მე ვიტყოდი, რომ არა მარტო ევროპული, ზოგადად დასავლური ხედვის ჩამოყალიბებაში ბატონი ედუარდი იყო და მთავარი, ვინც მის სათავეში მიდგა. მახსენდება 1993 წელი, როდესაც ბრიუსელში მიღებული იქნა ცნობილი ბრიუსელის დეკლარაცია, რომელთაც დაიწყო ეგრეთ წოდებული ტრასეკას რეგიონული პროგრამა. ეს იყო პირველი სერიოზული რეგიონული პროგრამა ევროკავშირის მიერ განხორციელებული ჩვენს რეგიონში და საქართველო გახდა ერთ-ერთი მისი ყველაზე აქტიური მონაწილე ამ პროგრამის. ტრასეკას მოყვა პარტნიორობისა და თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება, რომელსაც ხელი მოეწერა 96 წელს ლუქსემბურგში, რომელიც შემდგომ ძალაში შევიდა 93 წელს. ამის პარალელურად ხდებოდა საქართველოს ძალისხმევის მიმართვა ისეთ საერთაშორისო ორგანიზაციებში გაწევრიანებისთვის, როგორც იყო მაგალითად ევროპის საბჭო, მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაცია, რაც მთავარია ენერგოდერეფნის მთელი ეს ეპოპეა. რა თქმა უნდა, მის სახელს უკავშირდება ასევე მისი ძალიან ცნობილი ფრაზა, რომ ერთშენიერ დღეს საქართველო მიუკაკუნებს ნატოს და დღეს მართლაც აი საქართველო ძალიან ხმამაღლა აკაკუნებს ამ კარებზე და იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ მაშინ დაწყებული საქმე არც ისე შორომ მომოაში წარმატებით დაგვიგვივიდება.